დღევანდელი გაკვეთილის თემა არის იმპერიის დამყარება რომში და პრინციპატი. აღმოსავლეთში მიღწეული გამარჯვებების შემდეგ, როდესაც კეისარი ებრძოდა ფარნაკეს, ყოფილ მონას, რომელიც აუჯანყდა რომს, საბოლოოდ მოახერხა კეისარმა მისი დამარცხება და თქვა იქ თავისი ცნობილი ფრაზა: „მიველ ნახე დავამარცხე“. და როდესაც ეს ფარნაკე დაამარცხა, იგი რომში დაბრუნდა და ფაქტობრივად ქვეყანას ერთპიროვნულად მართავდა. იგი სიცოცხლის ბოლომდე დიქტატორი და იმპერატორი იყო. 10 წლის ვადით კონსული, უმაღლესი მთავარსარდალი და უმაღლესი ქურუმიც კი გახდა. ფაქტობრივად დამყარდა ერთმართველობა. ეს კი სენატორებში ძალიან დიდ უკმაყოფილებას იწვევდა და ძველი წელთაღრიცხვის 54 წელს მას შეთქმულება მოუწყვეს და კეისარი მოკლეს. ისტორიაში ეს ეპიზოდი თავისი დრამატულობის გარდა დარჩა გაკვირვებული კეისრის მიერ წარმოთქმული სიტყვებითაც, რომლის ფრაზაც იქცა: „და შენც ბრუტუს“. და წინასდროს თქვი, წინა გაკვეთილზეც, რომ ეს ფრაზა შეიძლება ხშირად ჩვენც გამოვიყენოთ ღალატის აღსანიშნავად. მის მკვლელებს რომის მოსახლეობა მხარი არ დაუჭირა და ისინი იძულებული გახდნენ რომიდან გაქცეულიყვნენ. ჯარმა კეისრის მემკვიდრეს ოქტავიანეს და სარდლებს მარკუს ანტონიუსსა და ემილიუს ლეპიდუსს დაუჭირა მხარი. კეისრის მემკვიდრედ კი მისი დიშვილი ოქტავიანე ავგუსტუსი გამოცხადდა. ძველი წელთაღრიცხვის 53 წელს სახელმწიფო სათავეში ეს სამი პიროვნება მოვიდა, რაც ისტორიაში მეორე ტრიუმვირატის სახელითაა ცნობილი. გამარჯვებულებმა რომის მართველობა გადაინაწილეს. ანტონიუსი აღმოსავლეთის პროვინციებს მართავდა, ოქტავიანე დასავლეთის პროვინციების მმართველი გახდა, ხოლო ლეპიდუსი აფრიკას მართავდა. ფორმალურად სამივე თანასწორი იყო, მაგრამ იმის გამო, რომ ანტონიუსი ალექსანდრიაში იმყოფებოდა, ხოლო ლეპიდუსი აფრიკაში, რომში რეალურად ოქტავიანე ბრძანებლობდა. მალე ეს ტრიუმვირატის დაიშალა. ლეპიდუსი ადრევე ჩამოშორდა პოლიტიკურ ასპარეზს. ოქტავიანესა და ანტონიუს შორის კი ომი დაიწყო ძალაუფლებისათვის, რაც ძველი წელთაღრიცხვის 31 წელს აქციუმის კონცხთან ანტონიუსის დამარცხებითა და მისი ალექსანდრიაში გაქცევით დამთავრდა. მომდევნო წელს ოქტავიანემ ეგვიპტე დაიკავა, ანტონიუსმა და მისმა ცოლმა, დედოფალმა კლეოპატრამ თავი მოიკლეს. რომში ოქტავიანეს ერთპიროვნული მართველობა დამყარდა. ის რომის პირველი იმპერატორი გახდა და ავგუსტუსი ღვთაებრივი დაირქვა. ხოლო კლეოპატრას გარდაცვალებით დასრულდა პტოლემაიოს და ეგვიპტის ხანა. ანუ პტოლემაიოს და ეგვიპტე არსებობდა ძველი წელთაღრიცხვით 324 წლიდან ძველი წელთაღრიცხვის 50 წლამდე, როდესაც რომმა მოახერხა მისი დაპყრობა. და უკანასკნელი მეფე გახლავთ კლეოპატრა, რომელიც წარმოადგენდა პტოლემაიოს და ეგვიპტეს. ხოლო ოქტავიანე ავგუსტუსის საპატივცემულოდ წელიწადის ერთ-ერთ თვეს ჰქვია მისი სახელი, ეს არის აგვისტო. ანუ ოქტავიანე ავგუსტუსის საპატივცემულოდ აგვისტო ჰქვია წელიწადის მერვე თვეს. ავგუსტუსის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ რომმა შეინარჩუნა სენატი, არჩევითი სამოხელეო აპარატი და რესპუბლიკის ზოგიერთი სხვა ნიშანთვისება, ოღონდ შეზღუდული უფლებებით. რეალური ხელისუფლება კი ჯარის მთავარსარდლის იმპერატორის ხელში იყო. ფორმალურად მისი პირველკაცობას განსაზღვრავდა პირველი სენატორის პრინცეფსის თანამდებობა, რის გამოც ამ წყობას პრინციპატი ეწოდა. ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში რომის საზღვრები კიდევ უფრო გაფართოვდა და ძალაუფლების გამტკიცების მიზნით იმპერატორები ჯარისკაცებს, რომლებიც სამხედრო სამსახურის ვადა დაასრულეს, პროვინციებში მიწებს აძლევდნენ. ამით რომის არმიაში სამსახური კიდევ უფრო მიმზიდველი გახდა. ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნის დასაწყისიდან რომმა შეწყვიტა დაპყრობები და გადაერთო იმპერიის ტერიტორიის შენარჩუნებაზე. ამ დროს შეიქმნა თავდაცვითი ზღუდების სასაზღვრო სისტემა, რომელსაც ლიმისები ერქვა. ეს სიმაგრეები პირველ რიგში მიმართული იყო სხვადასხვა მეომარი ტომების წინააღმდეგ, რომლებიც ხშირად ესხმოდნენ თავს უზარმაზარი რომის იმპერიის ტერიტორიებს. იმპერიაში სხვადასხვა წარმომავლობის ხალხი ცხოვრობდა, რომლებსაც რომის მოქალაქეობა არ ჰქონდათ და მათი უფლებებით არ სარგებლობდნენ. ამიტომ 212 წელს იმპერატორმა კარაკალამ გამოსცა კანონი, რომელიც კარაკალას ედიქტის სახელითაა ცნობილი. ამით რომის იმპერიაში მცხოვრებ ყველა თავისუფალ ადამიანს რომის მოქალაქეობა მიენიჭა. ანუ კარაკალას ედიქტით რომის იმპერიაში მცხოვრებ ყველა თავისუფალი ადამიანი გახდა რომის მოქალაქე.
მესამე საუკუნის შუა ხანებში რომი კრიზისმა მოიცვა. სათანადოდ ვეღარ ფუნქციონირებდა ბიუროკრატიული აპარატი. დაიწყო ხალხთა დიდი გადაადგილება. მოხდა უმნიშვნელოვანესი იდეოლოგიური ძვრები, რაც ქრისტიანობის გავრცელებას უკავშირდებოდა. ამ პრობლემების გადაჭრას შეეცადა იმპერატორი დიოკლეტიანე. მან შეცვალა მართველობის სისტემა, გააუქმა რესპუბლიკური მართველობის ელემენტები და იმპერატორი ქვეყნის აბსოლუტურ ბატონად იქცა. მოხდა ქვეყნის დეცენტრალიზაცია, იმპერია დაიყო 4 ნაწილად, რომლებსაც დიოკლეტიანეს თანაკეისრები განაგებდნენ. გატარდა სამხედრო რეფორმა, გაძლიერდა ქრისტიანების დევნა. დიოკლეტიანეს რეფორმები ჰქონდა გარკვეული დროებითი ეფექტი, მაგრამ ამავდროულად საფუძველი ჩაეყარა ქვეყნის გაყოფას, რამაც საბოლოოდ იმპერიის დაშლა გამოიწვია. დიოკლეტიანე ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი იმპერატორია რომის იმპერიაში და მისი ბრძანებით აწამეს სწორედ წმინდა გიორგი, რომელიც ქართველებისათვის დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წმინდანი გახლავთ.